საღამო მშვიდობისა, ქალბატონო აიჩა. საღამო მშვიდობისა ბატონო ოსმან. ყვავილების მაღაზიასთან გავიარე და თავი ვერ შევიკავე. ეს თაიგული ვიყიდე. Aldım ama მაგრამ ხედავ, შენს სილამაზესთან ახლოსაც ვერ მივა. Hepsi soldular ya. რატომ შეწუხდით ბატონო ოსმან? რა საჭირო იყო? რა შეწუხება? რა პრობლემაა? აიჩა, რა დროს ხუმრობა? ძალიან მშია რა მოამზადე. Hayrola nereye? საით? მოიცა, რას აკეთებ? ესე ხუმრობაა? გაახე კარი, რას აკეთებ? ბატონო ოსმან, დაგავიწყდათ? ჯერ კიდევ გათხოვილი ქალი ვარ. ასე გვიან ვერ შემოგიშვებთ. მხოლოდ ახლა გაგახსენდა რომ გათხოვილი ხარ. სახლს რომ არჩევდი და აწყობდი არ გახსენებია? გაახე კარი. გამიღე. Osman Bey. ბატონო ოსმან, გთხოვთ ნუ მაიძულებთ პირველივე დღეს მეზობლების თვალწინ სკანდალი მოგიწყოთ. მტკივა, გაახე. აიჩა ფეხი, მეტკინა, შეიშალე. კარი გაახე, აიჩა. სულ გაგიჟდა. აიჩა. გამასულელა. აი ეს მესმის, ამ გოგომ გამასულელა.